Anu, ჩვენთან არის ასევე 1000 წელს გამოწვის კორპორაციიდან ჩამოსული განათლების პროგრამის ხელმძღვანელი, რომელიც შემოგვიერთდება, რადგანაც კომპანია მთლიანად განათლებას ეძღვნება და რადგანაც აქ არის დროებით ჩამოსული ერთი კვირით, გადავწყვიტეთ, რომ კარგი მომენტია, რომ გავაკეთოთ მასთან დადასტურ გასაუბრებას. Ho, anu, პირველ რიგში მოკლედ მაინტერესებს, anu, საქართველოს შეერჩა ხო ამ მოხუცკიანი კომპაქტისთვის და anu, გვაინტერესებდა თქვა რა კრიტერიუმებით, რატომ მოხდა მაინც საქართველოს არჩევა, ანუ რა თქვა წინაზე ტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან დაკავშირებით უარი მიიღო ხო საქართველო. აი ამაზე Perhaps this is something you can answer what were the criteria based on which Georgia was selected to be eligible for MCC's funding? So, MCC works only with a select group of countries. The selection process is based on a set of criteria that looks at good governance, investing in people, which are things like health, education, and the economic environment within the country. So each country is compared against its peers and must be in the upper group of that comparison to be eligible. Those that are eligible are then selected by our the MCC Board of Directors, which is chaired by the Secretary of State, and also has other public and private sector members. So Georgia was selected for the first time in 2005, had a first compact from 2006 to 2011, and then was reselected for a second compact in 2011. Anu მე ხო კი მესმის და რა არის ხო მეც anu მე რაღაცას რო დავწერთ აი ძალიან ბევრი ყოფილა პრობლემა რომ ესე არ ყოფილა ჩვენაზე ვარ გავშიფთა ჩვენ მე ქართულ გადმოგი ქართულად ხო anu იმიტომ რომ კი მე ხა პასუხს ვასაცოს ხო მესმის და anu ხო თუ რაღაცა მე ნინო რომ გაშიფროს თქვა შეუძლია ან გამოგიგზავნოს მე გამოგიგზავნეს ხო და თუ რაღაცა ისეთი პასუხს გავშიფრავთ მაშინ რომ გაგიატროს ხო, anu, ესე იგი ამ პროგრამებში არის 150 მილიონი, ხო, გამოყოფილი. რამდენი იქნება აქედან უმაღლეს განათლებაზე, ასევე კონკრეტულად გვაინტერესებს, თქვა რა განხორციელდება უმაღლესი განათლებაზე. ესე იგი კომპაქტი ძირითადად სამ მიმართულებაში დაიხარჯება, სამივე არის განათლების სექტორი. პირველი არის ზოგადი განათლება, სადაც დაახლოებით 76 მილიონი არის, ანუ ყველაზე დიდი კომპონენტი ზოგადი განათლება გახლავთ. შემდეგი არის 16 მილიონი პროფესიული განათლების განვითარებისთვის პროექტების განხორციელება და უმაღლესი განათლებისთვის არის 30 მილიონი. ახლა რატომ არის, რომ უმაღლეს განათლება უფრო იცის საზოგადოებამ ამ ეტაპზე, ვიდრე სხვა კომპონენტები? რადგანაც პირველად, როდესაც ანუ წარდგა იდეა 1000-ის გამოწვევის კორპორაციის საქართველოს მთავრობის მხრიდან, იყო მთლიანად, ესე ვთქვათ, განათლების სექტორი და მხოლოდ უმაღლესი განათლების კომპონენტი იყო წარმოდგენილი. Ვენ კრაუტერი არის ჩვენი ანუ 1000-ის გამოწვის კორპორაციის განათლების პროგრამის ხელმძღვანელი. So, შესაბამისად, ესე იგი, უმაღლესი განათლება რა კი გაინტერესებთ, განსაკუთრებით ეს გახლავთ 30 მილიონი ინვესტიცია, ანუ გრანტი, რომელიც გრანტი გაიცემა ამერიკულ უნივერსიტეტისთვის, რომელიც საქართველოში საქართველოს სახელმწიფო უნივერსიტეტებთან ერთად განახორციელებს სუმცირე სამ საბაკალავრო პროგრამას საინჟინრო და ტექნოლოგიურ მეცნიერებებში. აი ახლა თქვენ რო ხალხ ხალხს ხედავთ, კომისია ყავს, საერთაშორისო სატენდერო კომისია, რომელიც შედგება უცხოელი მკვლევრებისგან და პროფესორებისგან სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან ამერიკის. სამწუხაროდ ვერ გეტყვი თვით, იმიტომ რომ ეს ჩვენი სატენდერო წესებს ეწინააღმდეგება, მაგრამ კომისია დახურულია, თუმცა ხედავთ აქ დაბოდიალობა. ეს კომისია, ამ კომისიამ ორ ეტაპად
განიხილა პროექტები. 2013 წლის თებერვალში გამოცხადდა საერთაშორისო ტენდერი, რომლის მიხედვითაც პრიორიტეტული გახდა საქართველოს მხრიდან სახელმწიფო უნივერსიტეტების ჩართვა კონსორციუმში, რადგანაც მოგეხსენება და ალბათ წაიკითხავდით, რომ 15% კომპაქტის თანადაფინანსება უნდა გაიღოს საქართველოს მთავრობამ. Ანუ 140 მილიონს პლუს 15% საქართველოს მთავრობის თანადაფინანსება და საქართველოს მთავრობამ განსაზღვრა, რა კი ეს არ არის, ვთქვათ, 30 მილიონი დიდი თანხა, მაგრამ ეს არ ყოფნის ყველაფრის განვითარებას, განსაზღვრა, რომ კარგი იქნებოდა, რომ სახელმწიფო უნივერსიტეტებს მინიჭებოდა ამ შემთხვევაში პრიორიტეტი, რადგანაც ყველაზე დიდი რაოდენობის სტუდენტები ტექნოლოგიურ და საინჟინრო მიმართულებებში სახელმწიფო სექტორში ყავს საქართველოში და რადგანაც საქართველოს მთავრობა დებს ამ თანხას კომპაქტში. ანუ ეს მხოლოდ ის 15% თუ მთლიანობაში. Ra ce heba, se giro da ubrundet tender, se te mokret ce nu targ ma rasol baragot, no? Ne nigive atvan, ese gira ce heba tender, se gamut schata, oriata sametic vis tebervalși, da șemovida sami consorțiumis miet armodgenili proiecti. Ese go San Diego სახელმწიფო უნივერსიტეტი ამერიკის მხრიდან, San Diego State University, რომელიც საქართველოს სახელმწიფო უნივერსიტეტებთან ერთად კონსორციუმით წარმოადგინა პროექტი. Შემდეგი გახლავთ ჩრდილოეთ კაროლინას სახელმწიფო უნივერსიტეტი, North Carolina State University და ობურნის უნივერსიტეტი ამერიკული მხრიდან, რომელიც ასევე საქართველოს რამოდენიმე სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად წარსდგა პროექტი და გახლავთ ასევე მიჩიგანის სახელმწიფო უნივერსიტეტი და მიზურის უნივერსიტეტი, რომელმაც ასევე წარმოადგინა პროექტი. Ეს სამი კონსორციუმი შეფასებული იქნა და ამ სამიდან ასევე და ამ დამოუკიდებელმა სატენდერო კომისიამ შეარჩია ორი, რომელიც გადავიდა კი ბატონო გეტყვით შემდეგ ეტაპზე, რომლის განხილვა მიმდინარეობს ახლა და მარტის დასაწყისში გვეყოლება ფინალისტი.